საღამო მშვიდობისა. ყოველ ხუთშაბათს ტრადიციული დროით თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. 16 მაისის ეთერს ტუბერკულოზზე საუბარს ვუთმობთ. ეს არის ინფექციური დაავადება, რომელსაც სხვადასხვა სახის ბაქტერიები იწვევენ. როგორ ხდება ტუბერკულოზური ბაცილა ორგანიზმში? რა რისკები ახლავს დაავადებას? როგორია დიაგნოსტირება და მკურნალობა და რა ითვლება პრევენციად? სწორედ ამაზე ვისაუბრებთ მომდევნო 1 საათის განმავლობაში. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ნინო ტუნაძე, ბათუმის ინფექციური საავადმყოფოს ფიზიოპულმონოლოგიური დეპარტამენტის ექიმი ფთიზიატრი და ჯანმრთელობის ცენტრ მედინას შინაგან სნეულებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი მამუკა ბაკურიძე. საღამო მშვიდობისა, ბატონო მამუკა, ხაბატონ ნინო. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები. ვიცი, რომ საკმაოდ დატვირთული დღის შემდეგ მოგიწიათ გადაცემაში მოსვლა. ბატონო მამუკა, თქვენით დავიწყებ. პირველ რიგში აი სტატისტიკაზე რო ვისაუბროთ, იმიტომ რომ როდესაც ტუბერკულოზზე ვსაუბრობთ, საქართველოში მაინც განსაკუთრებულად რაღაცა ძალიან დიდ რიცხოვნობასთან ასოცირდება ეს დაავადება და არა მარტო საქართველოში, დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. მადლობა მოწვევისათვის. ძალიან კარგია რომ ინფორმაციის მიტანა ხდება ჩვენ ტელემაყურებლამდე, მოსახლეობამდე და მაქსიმალურად შევეცდებით რომ ამომწურვად მივაწოდოთ ეს ინფორმაცია. ტუბერკულოზი ეს არის ინფექციური დაავადება, რომლის გამომწვევი არის ძირითადად ტუბერკულოზის მიკობაქტერია. სტატისტიკურად მსოფლიო მოსახლეობის 1/3 ინფიცირებული არის ტუბერკულოზის მიკობაქტერიით. აქედან დაახლოებით წელიწადში 9 მილიონამდე ადამიანი ავადება ტუბერკულოზით და დაახლოებით 2 მილიონამდე ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა მთავრდება ლეტალობით. ეს ესეც სტაბილური მონაცემებია თუ რაღაცა მაინც დინამიკაში როგორია, თუ გაქვთ ინფორმაცია ბოლო კვლევების შედეგებზე? ბოლო კვლევების მონაცემებია დინამიკაში მზარდია? არ არის მზარდი, იმიტომ რომ მედიცინის განვითარებასთან ერთად და ისეთი პროგრამების, როგორიც არის ტუბერკულოზის სახელმწიფო მკურნალობის პროგრამა, არა მარტო მკურნალობის დიაგნოსტირებისა და მკურნალობის გაუმჯობესა დიაგნოსტიკა და ადრეულ ეტაპებზე ხდება ამ დაავადების გამოვლენა. და უნდა მოგახსენოთ, რომ ტუბერკულოზით გამომწვევი ადამიანი, როდესაც მას აქვს აქტიური ფორმა ტუბერკულოზის, ანუ ღია ფორმა, ერთ ადამიანს შეუძლია წლის განმავლობაში დაინფიციროს დაახლოებით 10-15 ადამიანი მის ირგვლივ მყოფი. ასე რომ საკმაოდ ეს მკურნალობის პროცესშიც ბატონო მამუკა თუ დავუშვათ როდესაც ყურადღებას არ აქცევს მკურნალობის პროცესში გარკვეული პერიოდის გავლის შემდგომ ბაქტერიის გააქტიურება არ არის ისეთი დონეზე რომ იყოს უკვე ირგვლივ მყოფთათვის გადამდები. ანუ თუ ადამიანი ექიმის დანიშნულებით, მისი მითითებით და იმ რეკომენდაციებით ზუსტად ასრულებს ამ მითითებებს და მკურნალობას, მკურნალობიდან აქტიური ფაზის გავლის შემდგომ ეს ადამიანი ბაქტერიის გამავრცელებლად არ ითვლება. კი ბატონო მამუკა, დაგიბრუნდებით აუცილებლად, მაგრამ გამომწვევებზე ხაბატონ ნინოს კიდევ ვკითხავ და მე თქვენ უკვე იმიტომ რომ ხშირად გიწევთ ხოლმე თქვენ გადამისამართება, პირველადი რგოლი მაინც ეჭვის მიტანა თქვენს ნაწილში ხდება. აი გამომწვევი თქვით რომ არის აი ბაქტერიები, უფრო ვცლად რომ ვისაუბროთ ამის შესახებ, რა ტიპის ბაქტერია? ტუბერკულოზის გამომწვევი არის ტუბერკულოზის მიკობაქტერია, რომელიც ვრცელდება აერთწვეთოვანი გზით და გადადის მხოლოდ და მხოლოდ აერთწვეთოვანი გზით და არანაირი საყოფაცხოვრებო ნივთებით, ხელის ჩამორთვებით, ჩახუტებით და ასე შემდეგ. ხდება აერში შეწონილი ბაქტერიის ამოსუნთქული აერში გავრცელებული ბაქტერიის ჩასუნთქვა მეორე ჯანმრთელი ადამიანის მიერ და ხდება დაინფიცირება და არავითარ შემთხვევაში დაავადება. დაინფიცირებული პაციენტი შეიძლება მთელი სიცოცხლის განმავლობაში არ დაავადდეს ამ დაავადებით. ინფიცირება არ ნიშნავს დაავადებას. ინფიცირების შემდგომ, როდესაც ადამიანის იმუნური სისტემა გარკვეული პერიოდის შემდეგ თუ კი დასუსტდა, შემდეგ ხდება ამ მიძინებული ბაქტერიის გამრავლება ხელსაყრელ პირობებში და ხდება დაავადების განვითარება. აი ხშირად გვსმენია რომ აი გარკვეული საკვებიც არის ამ ბაქტერიის მატარებელი და რაღაც გარკვეული ტიპის კარგად გაურეცხავი მაგალითად საკვებიდან შეიძლება მოხდეს ეს ბაქტერია ორგანიზმში. რამდენად შეესაბამება ეს რეალობას და არსებობს მომდინარეობს თუ არა რისკები აქედანაც? რეალობას რა თქმა უნდა არ შეესაბამება, მხოლოდ და მხოლოდ არის საერთწვეთოვანი გზით გადამდები ეს დაავადება და არავითარი ხილით, საკვებით და ასე შემდეგ.
კი ბატონო მამკა თქვენ ალბათ ის რგოლი ხართ რომლებიც პირველად მიიტანთ ხოლმე ეჭვს რომ შესაძლოა აქ იყოს რაღაცა ტუბერკულოზური გართულება თუ დაავადება ანთებითი პროცესები ფილტვების თუ შეიძლება გადაიზარდოს აი რა შემთხვევაში ეჭვობთ და ამის სამართებთ უკვე პაციენტს ფთიზიატრებთან ინფექციურში ვიწრო პროფილით ნუ პაციენტების უმრავლესობა ძირითადად თერაპევტებს მოგმართავენ შემდგომი სიმპტომებით ტემპერატურული მატებით ხველა გულმკერდის არეში ტკივილები საერთო სისუსტე უმადობა ძირითადად დაავადება უკავშირდება მეორადად გამოვლენილ დაავადებას. თქვათ, შესაძლებელია რომ პაციენტი დასნებოვნებული იყოს, ანუ მატარებელი იყოს ამ დაავადების, მაგრამ ძლიერი იმუნიტეტის გამო ტუბერკულოზის ბაქტერია ვერ პოვებს თავის შესაძლებლობების გამოვლენებას, თუ შეიძლება ასე ითქვას, და როდესაც იმუნური სისტემა ქვეითდება სხვადასხვა დაავადებებით, მაგალითად ქრონიკულ პაციენტებში შესაძლებელია ხშირად ალკოჰოლის ჭარბი მომხმარებელი, ვინც არის თამბაქოს მწეველი, სოციალურად დაუცველი და ასე შემდგომ, ესეთ პაციენტებში უფრო აქტიურდება ამ დროს ეს ტუბერკულოზი. მომართვიანობა ხდება სიმპტომატიკა, როგორც გითხარით, ხველა, საერთო სისუსტე და ასე შემდგომ. კვლევების შედეგად ჩვენ პირველადი გამოკვლევები, რომელიც ითვალისწინებთ პროტოკოლითა და გაიდლაინებით, თქვათ, მიდის იქეთ, რომ პნევმონიის გამოსარიცხად ხდება ჩვენი პირველ რიგში ჩარევა და შესაბამისად შემდგომ მოგახსენებთ ჩემი კოლეგა, თუ პნევმონიის დიაგნოზით მკურნალობთ პაციენტს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით, რომ ის დაავადებულია ტუბერკულოზის არააქტიური ფორმით, რომელიც შემდგომში აქტიურდება, ამ შემთხვევაში ჩატარებული მკურნალობაც არაეფექტურია და შემდგომ ამისა მეორე ეტაპისთვის ვამისამართებთ სპეციალურ კლინიკებში ფთიზიატრთან საკონსულტაციო და შემდგომი კვლევებისათვის, რათა დიაგნოზის გამოვლენა მოხდეს დროულად და შემდგომ ტუბერკულოზის არააქტიური ფორმა ახსენეთ ბატონო მამკა თქვენ ეს იგივეა ხაბატონინო, როდესაც შეიძლება აი ამ ბაქტერიის მატარებელი ვიყოთ, მაგრამ იმუნური სისტემა ქონდეს ძლიერი და დაუშვათ ვერ ვითარდებოდეს ტუბერკულოზი, თუ ეს კიდევ სხვა მცნება არის, ანუ რას გულისხმობთ, როდესაც საუბრობთ არააქტიურ ფორმაში ტუბერკულოზის? ტუბერკულოზის ძირითადად ორი ფორმა არსებობს, აქტიური და არააქტიური. არააქტიური, ანუ ლატენტური ფორმა არის. ამ შემთხვევაში ადამიანის ორგანიზმში ტუბერკულოზის გამომწვევი მიკობაქტერია იმყოფება, მაგრამ ძლიერი იმუნიტეტიდან გამომდინარე ეს არ ხდება გამომჟღავნება, არც სიმპტომატიკა არ ვითარდება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ ითვლება ეს პაციენტი ტუბერკულოზით დაავადებულ პაციენტად, თუმცა მკურნალობა და შემდგომი კვლევები უნდა მოხდეს, რადგან უყურადღებოდ არ უნდა იქნას მიტოვებული პაციენტი. როდესაც თქვათ, შესაბამის გარემოს პოვებს ტუბერკულოზის ბაცილა გამომწვევი ადამიანის ორგანიზმში, ამ დროს გადადის აქტიურ ფორმაში. ანუ აქტიური ფორმა ეს უკვე ადამიანი ამ დროს ხველით, სემინებით, ლაპარაკით და სხვადასხვა ურთიერთობებით გადადის. ადამიანიდან ადამიანზე აერთვანი გზით, დიახ. კი, დიაგნოსტირების ფორმებზე ჩვენ ალბათ უფრო გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, მანამდე უფრო მინდა რომ ის რაღაცა ამოვწუროთ. ფილტვი ხო უპირველეს ყოვლისა აზიანებს ფილტვს, ხოლმე ტუბერკულოზი, ფიქსები და ძირითადად ფილტვი. კი ბატონო, ბატონო მამუკა, რამდენად ხშირია იმის შემთხვევები, თქვენთან ანუ სტატისტიკაზე ვისაუბრეთ და როდესაც გრიპით ან გაციებით გართულებული ფორმებით აღმოჩნდება, რომ რაღაცა ჩდება ეჭვი, შესაძლოა იყოს ტუბერკულოზი და შემდგომ დასტურდება უკვე. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ტუბერკულოზი ინფექციური დაავადება და მისი გამოწვევი აერთვანი გზით გადადის. შესაბამისად არსებობს სასუნთქის სისტემის ძირითადად სამიზნე ორგანო ფილტვი და არის ამიტომაც ქვია ფილტვების ტუბერკულოზი და არის ფილტვგარეშე ტუბერკულოზი, რომელიც კიდე სხვა სიმპტომატიკით მიმდინარეობს. რაკის სასუნთქის სისტემას უკავშირდება, შესაძლებელია თავიდან სიმპტომატიკა გავდეს პნევმონიის დასაწყის ან დაიწყოს გრიპოზული მოვლენებით, როგორიცაა მაღალი ცხელება, უმადობა, საერთო სისუსტე, თავბრუსხვევები, შესაძლებელია გულისრევის შეგრძნებებიც იყოს და წონაში კლება, ღამის ოფლიანობა, ესეთი სიმპტომატიკები უნდა გაიმიჯნოს ერთმანეთისაგან, რომ ეს არის თქვათ პნევმონიის სიმპტომატიკა თუ საქმე გვაქვს უფრო შორწასულ ფორმაზე. ნუ ყოველ შემთხვევაში არსებობს მე მგონი ტუბერკულოზი, საწინააღმდეგო დაწესებულებები, რომ ზუსტად აქ მოხდეს გამიჯნა, ეს არის ტუბერკულოზი თუ სხვა დაავადება.
ფილტვგარეშე ტუბერკულოზით იდენტურია ეს დავშა ჩივილები, სიმპტომები თუ არის რაღაცა განსხვავებული, რითაც დავშა? აი ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნები, რაც ბატონმა მამუკამბრძანა, ეს საერთო სისუსტე, ოფლიანობა, უმადობა, წონაში კლება არის იგივე, მაგრამ მამას ემატება აი იმ ორგანოს მხრივ ჩივილები, რა ორგანოს ტუბერკულოზთანაც გვაქვს საქმე. აი რისი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ყველა ორგანოს პოპულაციაში ტუბერკულოზი მაინც ადამიანს ფილტვთან ასოცირდება, ხო? აი არის ძვალის ახსრის, არის კანის, არის თვალის, არის შინაგანი ორგანოების, შარდგამომყოფი გზების და ასე შემდეგ. ყველა ორგანოს ტუბერკულოზი შეხვდება. ესენი ექვემდებარებიან განკურნებას, ისე როგორც ფილტვის ტუბერკულოზი, თუ ეს არის ქრონიკული უკვე? არა, ექვემდებარებიან, რა თქმა უნდა, დროულად, თავარია დროულად, ადრეულად მოხდეს დიაგნოზის დასმა და ჩვეულებრივად საწინააღმდეგო მედიკამენტებით ხდება მათი განკურნება. რა თქმა უნდა, ცოტა შეიძლება გახანგრძლივებული იყოს მათი მკურნალობის რეჟიმი, მაგრამ განკურნება ხდება. იყოფა სტადიებად დაავადებები, რაღაცა ესე თუ შეიძლება გაიმჯნოს საწყისი სტადია, უკვე რაღაცა შორსწასული ფორმა, გამომდინარე იქედან რომ ინფიცირება, ანუ ის რომ ორგანიზმი არის ბაქტერიის მატარებელი, თქვით რომ არ ნიშნავს იმას, რომ ინფიცირება და არსებობს დაავადება. თვითონ დაავადება არის ადრეული გამოვლინების დროს, რა თქმა უნდა, უფრო ადვილად განკურნებადია და არის შორსწასული ფორმა, როდესაც დიდი დაზიანება არის უკვე ორგანოს და ქსოვილის მკურნალობის ხანგრძლივობა გამომდინარე, ანუ არის ქსოვილის დაზიანებიდან და ასევე სირთულიდან გამომდინარე და არსებობს ასევე მედიკამენტოზური განსხვავება, ანუ არსებობს სენსიტიური ტუბერკულოზი და არსებობს რეზისტენტული ტუბერკულოზი, რომელიც არის ძირითად ტუბერკულოზის საწინააღმდეგო მედიკამენტების მიმართ გამძლე ტუბერკულოზი ქვია, მისი მკურნალობა უფრო ხანგრძლივია. არის თვალიალბათ, არსებობს ბუნებრივია ალბათ ალტერნატიული მედიკამენტები, ჩვენ მკურნალობის ნაწილში ამაზე ვისაუბრებთ. ბავშვებიც, როგორც მე გადავხედე, როდესაც დავშათ აი ამ თემაზე მუშაობდი, მოხუცებთან ერთად და რაღაცა მეორადი დაავადება და ასე შემდეგ, რისკ ჯგუფებში შედიან ბავშვებიც, განსაკუთრებით 5 წლის თუ 5 წლამდე ასაკის ბავშვები, 6 წლამდე ასაკის ბავშვები, რატომ ესეთი მაღალი რისკი? ბავშვები ისევე ავადებია, როგორც დიდები და ასევე შედიან იმ რისკ ჯგუფში. ძირითადად შესაძლებელია რომ უკავშირდებოდეს უპირველეს ყოვლისა, როდესაც ნეონატიურ პერიოდში ბავშვი იბადება, იქვე ხდება BCG ვაქცინაცია, ანუ ტუბერკულოზის საწინააღმდეგო ვაქცინაციის გაკეთება. არსებობს შემთხვევები, როდესაც თქვათ პროფილაქტიკური მკურნალობის ღონისძიებების არ გატარების დროულად შემთხვევებში ბავშვები ამიტომაც გადიან რისკ ჯგუფში და სიმპტომატიკა უფრო სხვანაირად მიმდინარეობს, უფრო წაშლილი ფორმაა და გამოვლენაც ბავშვებში ტუბერკულოზური დაავადების უფრო რთულიცაა. იმიტომ რომ თვითონ ვერ აღწერენ და ექიმიც კიდე შეიძლება სხვა მიმართულებითაც ფიქრობდეს და არ ფიქრობდეს იმ ძირითად დაავადებაზე, რასაც ტუბერკულოზი ქვია. მანდ რთული ამ შემთხვევაში მკურნალობაზე იდენტურია თუ რაღაცა განსხვავებული მიდგომები აქვს ბატონო, როდესაც ბავშვებში ტუბერკულოზზე ვსაუბრობთ, აქ შესაძლოა ვსაუბრობთ მხოლოდ დოზებში სხვაობაზე, თუ მიდგომებიც არის განსხვავებული მკურნალობის? რთულია დიაგნოსტიკა ბავშვებში, პირველ რიგში ძალიან რთულია, იმიტომ რომ ამ დროს ხდება ჩივილები და ამ ნახველის ჩაბარება და გამოყოფა, რომელიც არის ოქროს სტანდარტი ტუბერკულოზის დიაგნოსტიკაში ამ დროს ვერ ხერხდება და ცოტა ისე მიმდინარეობს ოდნავ განსხვავებულად ამ დროს ტუბერკულოზის მიმდინარეობა, მკურნალობა აბსოლუტურად იდენტურია, მხოლოდ როგორც თქვით, დოზებში არის განსხვავება. აი საინკუბაციო პერიოდზე მინდა კითხოთ, აი მოხდა ორგანიზმში ეს ბაქტერია, რომელიც არის გამომწვევი ტუბერკულოზის, აი შესაძლოა ებრძოდეს კი რაღაც განმავლობაში, დროის განმავლობაში იმუნიტეტი, მაგრამ საშუალო საინკუბაციო პერიოდი თუ ეს არის ინდივიდუალური? ეს აბსოლუტურად ინდივიდუალურია, შეიძლება როდესაც ხდება ორგანიზმის დაინფიცირება, ჩვეულებრივად შეიძლება აი როგორც ვირუსული დაავადების დროს მცირე ინტოქსიკაციური მოვლენებით მიმდინარეობდეს და მოხდება ორგანიზმის დაინფიცირება, შემდგომ აბსოლუტურად დამოკიდებული არის ორგანიზმის იმუნურ პასუხზე, თუ კი ძლიერია ადამიანის ორგანიზმის იმუნიტეტი, ხდება
გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ შეიძლება როდესაც მიეცემა საშუალება იმ შემთხვევაში გამრავლდება. ანუ აბსოლუტურად ინდივიდუალურია. შესაძლებელია, აი თან ქონია თუ არა პრაქტიკაში შემთხვევა, რომ მკურნალობის გარეშე განიდევნა. პრინციპში ვერ განიდევნება თუ დიაგნოზიც არ და ისო იქ ვერც ვერავინ გაიგებს იყო თუ არა, მაგრამ აი რაღაცა ხასიათდება თუ არა იმითი, რომ აი მაქვს ძლიერი იმუნიტეტი და რაღაცა ეს ბაქტერია დავამარცხა. ხდება ტუბერკულოზის მიკობაქტერიის გამრავლება და დიაგნოზი ანუ დაისმება იმ შემთხვევაში აი რა ვიცი ჩემი აზრით არა. მკურნალობა აუცილებელია, მედიკამენტოზური მკურნალობა. მედიკამენტოზურ მკურნალობასთან ერთად ყველანაირი კურორტული აი კვებითი და ყველანაირი შეიძლება ჩავთვალოთ, მაგრამ მედიკამენტოზური აი მაყურებელი, რომელიც ახლა ვერ დაგვიკავშირდა სტუდიაში, პრინციპში ჰქონდა ეს კითხვა, რომ როდესაც ბავშვი გნებავთ, მოზრდილ ალბათ მოზრდილებისთვისაც არის საინტერესო ეს ნაწილი, როგორ არის მოწოდებული ხოლმე აი ეს სად შეიძლება რა ინტენსივობით ეს ჰაერის გამოცლა არის თუ არა რეალურად ეფექტის მომცემი ხა საქართველოში ეს კურორტი ყველა მიცით პრინციპში სადაც და როგორც, მაგრამ აი ეს აღმოსავლეთის ჰავა და ასე შემდეგ. დიახ. აი მე აღნიშნე კიდევაც რომ მხოლოდ და მხოლოდ მედიკამენტოზურ მკურნალობასთან ერთად კურორტული მკურნალობა გარკვეულწილად აი იმუნიტეტის ამაღლებას უწყობს ხელს და ძალიან კარგია. მით უმეტეს ჩვენთვის დასავლეთის მხარეში ცხოვრები ნოტიო ჰავა უკეთესია, რა თქმა უნდა, აღმოსავლეთში ბავშვის გაყვანა. აი აქვს მნიშვნელობა, აი რომ გითხრას დრო, ხანგრძლივობა, პერიოდი, რა პერიოდში როგორ ავადით შეიძლება გაყვანა სპეციალისტმა თუ ხშირად ხა მშობლებმაც იციან ხოლმე რომ აი ეს აბასთუმანში წავიყვან, იმიტომ რომ ეს მოხდება. კი, აბასთუმანი აუცილებლად ფიქრობ რომ ეს უნდა იყოს აპრილ-მაისის პერიოდი, როდესაც ამ დროს ხდება დამტვერის პერიოდი, აი ეს მითი არსებობს, მაგრამ ყველა პერიოდში მითია, ყველა პერიოდში ძალიან კარგია აირის გამოცვლა. კი ბატონო. ჯანმრთელობისთვის. ძალიან საინტერესო და ალბათ არ ვიცი, ყველა ქალბატონისთვის, დედისთვის, მომავალი დედისთვისაც არის ეს თემა საინტერესო, ტუბერკულოზი და ორსულობა. იმიტომ რომ რამდენად ხშირია, პრინციპში თქვენთან ჯანმრთელობის ცენტრი მედინაში ისეთი არის სამშობიარო განყოფილებაც, სამიანო განყოფილებაც და არის თუ არა ესეთი შემთხვევა, ბატონო მამუკა, როდესაც აი ამ ბაქტერიის მატარებელია ქალი და რამდენად რთულია და რა რისკები ახლავს აი ამ პერიოდში? ნუ მოგეხსენებათ რომ ორსული ქალბატონის იმუნიტეტი ორსულობის პერიოდში საკმაოდ მოსუსტებულია, გამომდინარე იქიდან რომ მთელი ორგანიზმი გადართული არის მთელი სისტემა ორსულობისთვის დამახასიათებელი თვისებებისთვის და ამ დროს ტუბერკულოზის მიკობაქტერია თუ ის სენსიტიური ფორმის, ანუ მატარებელია მხოლოდ და არა დაავადებული, შესაძლებელი არის თავი იჩინოს. ხშირი შემთხვევები გქონია ჩვენ ფილტვგარეშე ტუბერკულოზიც ორსულ ქალბატონებში, ძირითადად ეს უფრო ექსუდაციური პლეურიტებით გამოვლინდება და შესაბამისი ჩვენთან ძირითადად ხდებიან პნევმონიის დიაგნოზით, მაგრამ როდესაც მკურნალობის არაეფექტური პერიოდი გვაქვს, ჩვენ დროულად გამოკვლეულს და ჩვენთან გამოკვლეულს და დროულად პროფილურ სპეციალისტთან ვამისამართებთ, რათა დროულად ჩაერთოს ის ანტიტუბერკულოზური მედიკამენტოზური მკურნალობა ორსულ ქალბატონებში. ანუ მიზანში დიახ. და კიდე მინდა ვთქვა, რომ ტუბერკულოზისათვის განვითარებისათვის დამახასიათებელი არის, როგორც თავში აღნიშნეთ, აირწითოვანი დაავადება, კონტაქტი ძირითადად არის ოჯახური შემთხვევები და არის ძირითადად ახლო კონტაქტი, რომელიც ან ორსულს, ან ნებისმიერ პიროვნებას აქვს ურთიერთობა დაავადებულ ამ ბაქტერია მატარებელ პაციენტთან, რომელიც ღია ფორმის დროს აირწითოვანი გზით აუცილებს ამ დაავადებას. აი ნაყოფსა გადასulis ეს რისკები თუ არსებობს ქალბატონ ნინო, იმიტომ რომ აი დედა არის მაგალითად აი ამ ბაქტერიის მატარებელი და აი ნაყოფს თუ ემუქრება ამ შემთხვევაში რისკები და იგივე მკურნალობის პერიოდშიც არის საინტერესო, ალბათ არის სპეციფიური რაღაცა წამლები განსხვავებული ორსული ქალბატონებისთვის. არასასრულია პირველ ტრიმესტრში თუ კი ორსულ ქალბატონს დაემართება ტუბერკულოზი, იმიტომ რომ თუმსაწინააღმდეგო მედიკამენტები ტერატოგენულია. ორსულობის მეორე პერიოდში ჩვეულებრივად ხდება ტუბერკულოზის საწინააღმდეგო მედიკამენტების მიღება. პირველ პერიოდში შერჩევით.
და მაშინაც აი ჩვენ ვახსენეთ რეზისტენტული ტუბერკულოზი, ხო, აი როდესაც ორსულ ქალბატონთან გვაქვს საქმე და ის არის რაღაცა გარკვეული მედიკამენტების მიმართ რეზისტენტული. ამ დროს შესაძლებელია რომ მაგალითად ვიდრე არ დაიბადება ბავშვი რაღაცა მკურნალობა შევაჩეროთ დაუშვათ და თუ ეს აუცილებლად უნდა ვუმკურნალოთ ორსულ ქალბატონს, რომელსაც ღია ფორმის ტუბერკულოზი აქვს, რომელიც ავრცელებს გარემოში ტუბერკულოზის მიკობაქტერიას. არსებული გაიდლაინით არსებობს მკურნალობა ორსულობის პერიოდში. კი ბატონო. ასევე როგორც სენსიტიური, ასევე რეზისტენტული ტუბერკულოზის დროსაც. ჩვენ გქონია შემთხვევები რეზისტენტული ტუბერკულოზის მკურნალობის პერიოდში დაორსულებულა ქალი და აბსოლუტურად ჯანმრთელი ბავშვი გააჩინა მკურნალობის ფონზე. როგორ ადგენთ ხოლმე აი რომ რეზისტენტულია რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში არ უშედეგოა წამლები რომ პრეპარატები რომელსაც ეს პაციენტი იღებს აი დაკვირვების შედეგად თუ რაღაცა ტესტები არსებობს სადაც ვლინდება ხოლმე და რეკლამაზე შემდეგ უკვე დიაგნოსტირებით და ეს შემდეგ გავაგზავნებთ. როდესაც ხდება ტუბერკულოზის დიაგნოსტირება ჯინექსპერტ მეთოდით, ჯინექსპერტის აპარატი 2 საათში გვაძლევს როგორც ტუბერკულოზის დიაგნოზს, არის თუ არა ტუბერკულოზი, ასევე გვაძლევს პასუხს ეს არის რეზისტენტული თუ არა. ანუ ეს თანამედროვე მეთოდი ძალიან გვეხმარება ჩვენ ფიზიატრებს თავიდანვე გავმიჯნოთ ეს არის სენსიტიური თუ არის რეზისტენტული ტუბერკულოზი. კი ბატონო, თუ რა მეთოდებით ხდება ამ ინფექციის ბაქტერიის აღმოჩენა და მოკლედ დიაგნოსტირება და შემდგომ მკურნალობა და რამდენად შორს არის წასული ამ კუთხით და განვითარებული მედიცინა გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, ეხლა კი რეკლამის დროა. ჩემი ექიმი სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებათ, დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ჩემი ექიმი ისევ პირდაპირ ეთერშია სტუმრებთან ერთად დღეს ტუბერკულოზზე გესაუბრებით. სტუდიაში არიან ნინო ტუნაძე, ბათუმის ინფექციური საავადმყოფოს ფიზიოპულმონოლოგიური დეპარტამენტის ექიმი ფთიზიატრი და ჯანმრთელობის ცენტრ მედინას შინაგან სნეულებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი მამუკა ბაკურიძე. გავაგრძელოთ, ბატონო მამუკა, ისევ თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა ამ ნაწილში. მე მგონი ის დროა რომ მაყურებელს ვესაუბროთ უკვე დიაგნოსტირებასა და მკურნალობაზე, რაც ყველაზე უფრო საინტერესო ნაწილი ალბათ ჩვენი მსმენელისთვის, იმიტომ რომ ვისაც აქვს, ან ეჭვი აქვს, იმისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი. როგორ ხდება იმ ბაქტერიის აღმოჩენა ორგანიზმში, რა მეთოდები არსებობს დღეს თანამედროვე მედიცინაში სადიაგნოსტიკოდ? მე როგორც თერაპევტი მოგახსენებთ, რომ უპირველეს ყოვლისა ჩვენთან ისეთი პაციენტები მოდიან, რომლებიც ჯერ კიდე კვლევის სტადიაზე იმყოფებიან და არ ვიცით რომ ეს პნევმონიის გამოხდება სიმპტომატიკა თუ ტუბერკულოზის ბაქტერიის შედეგად, თუმცა კვლევებს მაინც უპირველესად ვიწყებთ ჩვენ თერაპევტები. უპირველესად ხდება სიმპტომატიკიდან გამომდინარე, რომ ტუბერკულოზისათვის დამახასიათებელი სიმპტომები ორ კვირაზე მეტი ხველა და უფრო შეიძლება მეტი ხნის განმავლობაში ღამისოფლიანობა, წონაში კლება, საერთო სისუსტე, უმადობა და ასე შემდგომ ეჭვს ბადებს რომ დიაგნოსტიკის ისეთი მეთოდები უნდა ჩავთოთ საიდკენაც სწორი გზით წავალთ დაავადების ეტიოლოგიურ ფაქტორებზე. ჩვენთან უპირველეს ყოვლისა ხდება ლაბორატორიული კვლევებით ჩარევა დიაგნოსტიკაში, შემდგომ თუ არის ძირითადად არის ლაბორატორიაში ფილტვის მიერი ტუბერკულოზი, ამ შემთხვევაში რენტგენოლოგიური კვლევა და კეთდება სისხლის საერთო ანალიზი, ნახველის საერთო ანალიზი და თუ თქვათ პლუს ამას ფილტვგარეშე ტუბერკულოზზე ეჭვის შემთხვევაში თუ ის სიმპტომატიკა, რომელიც იმ ორგანოსთვის არის დამახასიათებელი, ამ შემთხვევაშიც მეტნაკლებად ვერევით დიაგნოსტიკურ ჩარევებს ვაკეთებთ მიზანმიმართვას. მკურნალობის პროცესში განვითარებული თქვათ დადებითი დინამიკა როცა არ იქნება, ანუ უშედეგობა ამ შემთხვევაში რომ ანტიბაქტერიული მკურნალობის ფონზე ცხელება გრძელდება, ის სიმპტომები, რითაც პაციენტი მოგმართავს და ლაბორატორიული გადამოწმებით, გაიდლაინებით და პროტოკოლებით გათვალისწინებით, როცა უკვე არ აგვაქვს შედეგი, პაციენტს დაახლოებით 72 საათის გასვლის შემდეგ ინფორმაციას ვაწვდით, რომ ხო არ ქონდა კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან, ან ხო არ იყო ოჯახური შემთხვევა ტუბერკულოზის, ან კიდე წარსულში ხო არ ქონდა ძირითადად ინფორმაციას არ იძლევიან ესეთი პაციენტები. გაწერის შემთხვევაში მე ვამისამართებთ ფიზიატრთან კვალიფიციური კვლევისათვის, დიაგნოსტიკისათვისა და მკურნალობისათვის. დიაგნოსტიკის მეთოდები ძირითადად არის ოქროს სტანდარტი ნახველის ბაქტერიოლოგიური კვლევა, სადაც შეიძლება გამოვლინდეს ან არ გამოვლინდეს
ტუბერკულოზის ბაქტერია და თუ გამოვლინდება კიდე ეს კიდე ფტიზიატრების მიერ ხდება შესაბამისი ჩარევა, მკურნალობა და მეთვალყურეობა. რამ შეიძლება შეაფერხოს, ქაბატონიო, თქვენ გითხავთ, აი ამ კვლევის დროს აი ნახველის იგივე ანალიზის დროს აი ბაქტერიების აღმოჩენა, დანახვა, შემჩნევა, რის გამო შეიძლება დამატებითი კვლევა გახდეს საჭირო? ყოველთვის არ იყოს თვალსაჩინო ის კვლევა, რაზეც ბატონო მამუკა საუბრობს. დიახ, ბატონო მამუკამაც აღნიშნა, რომ ესე იგი ოქროს სტანდარტი ტუბერკულოზის მიკობაქტერიის აღმოსაჩენად არის ნახველის კულტურალური მიკრობიოლოგიური და კულტურალური კვლევა. როდესაც არ ხდება, ანუ არ ჩანს ნახველში მიკობაქტერია, ეს შეიძლება გამოწვეული იყოს, შეიძლება არ იყოს პროდუქტიული ხველა და ნახველი ვერ გამოყოს უბრალოდ პაციენტმა, რომ მოხდეს მიკობაქტერიის აღმოჩენა. ასევე შეიძლება ანუ ფილტვის ისეთ ნაწილში იყოს, რომ არ მოხდეს დრენაჟი ბრონხებში და არ მოხდეს გამოყოფა, ანუ ნახველთან ერთად და არ მოხდეს აღმოჩენა. ასეთ შემთხვევაში ანუ ხდება დამატებითი გამოკვლევები, ბრონქოსკოპია, ესე იგი გულმკერდის კატეკლევა და მონაცემების საფუძველზე კონსილიუმის გადაწყვეტილებით ხდება დიაგნოზის დადასტურება. ესეთი ტერმინი არის ხოლმე პოპულაციაში ძალიან გავრცელებული, როდესაც რაღაცა ესეთი ადამიანის შეხება საქმე, რომ აი დათესეს ნახველი. რას ნიშნავს აი ეს ნახველის დათესვა? ეს იგივე მიკროსკოპული კვლევა არის თუ აი რაღაცა სხვა უფრო? ეს არის ნახველის კულტურალური გამოკვლევა, რომელიც მე აღნიშნე, ეს არის ითესება არდათხევად ნიადაგზე ნახველი, ეს ხდება რეფერენს ლაბორატორიაში, ქალაქ თბილისში, ეროვნულ ცენტრში, სადაც ხდება გაზრდა ტუბერკულოზის მიკობაქტერიის. უფრო თვალსაჩინო რო იყოს მოცულობაში მატება. რენტგენოლოგიური გამოკვლევა რამდენად იყენებთ ხოლმე თანამედროვე მედიცინაში ამ რენტგენოლოგიური გამოკვლევა დასტურებისთვის დიაგნოზის? უპირველეს ყოვლისა ფილტვის მიერ ტუბერკულოზე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენთვის თერაპევტებისთვის ეს არის ოქროს სტანდარტი რენტგენოლოგიური კვლევა. მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ თუ თქვათ პაციენტი არის მხოლოდ მატარებელი, ანუ დასნობოვნებული, ამას ვერ ავლენს რენტგენოლოგიური კვლევა, თუ ღია ფორმა, ანუ ან კავერნოზული ტუბერკულოზია, ამ შემთხვევაში, როცა ეჭვი იქნება მიტანილი, რომ ეს არის ტუბერკულოზი და არა პნევმონია, მიზანმიმართულად მე სხვა დიაგნოსტიკური მეთოდების კვლევაც ვითარდება. თქვათ ტუბერკულოზი, როდესაც არის ფილტვგარეში, ამ შემთხვევაში ხდება ანთებითი კერიდან აღებული იმ სითხის გამოკვლევა, ან კიდე არის ოქროს სტანდარტი ბიოპსია იმ ორგანოს, სადაც შეიძლება ეწვბადებდეს, რომ აქ არის ტუბერკულოზი. ყველა ტუბერკულოზზე საეჭვო შემთხვევის დროს, როდესაც ჩვენ მოგმართავს პაციენტი, ჩვენს კლინიკაში ხდება რენტგენოლოგიური კვლევა, სისხლის საერთო ანალიზი, ნახველის მიკროსკოპია, ასევე ჯინ ექსპერტის მეთოდით გამოკვლევა. აი ამ შემთხვევაში თუ კი არ მოხერხდა მაინც დიაგნოზის დასმა, შემდეგ მიმართავთ ხოლმე სხვა დამატებით გამოკვლევებს. ძირითადად კეთდება ეს გამოკვლევები. კი ბატონო, რამდენად შეიძლება გაიწელოს დროში და აი ზოგადად ტუბერკულოზის ბაქტერიას ოპერატიულობა თუ რა ვადაში იქნება დასმული დიაგნოზის შემდგომ მკურნალობაში ისევე როგორც სხვა დანარჩენ პათოლოგიებშიც ალბათ აქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად ეფექტური იქნება შემდგომ მკურნალობის კურსი. აი რამდენად დროში აი სადიაგნოსტიკო საშუალებები, რასაც ახლა თქვენ საუბრობთ, რამდენად ოპტიმალურ დროში იძლევა იმის საშუალებას, რომ დავადასტუროთ საბოლოო დიაგნოზი, ან რამდენად შეიძლება გაიწელოს დროში და არსებობს თუ არა იმის რისკები, რომ აი რაღაცა დაგვიანდეს. ეხლა თანამედროვე გამოკვლევებში, აი რომელიც მე აღვნიშნე ჯინ ექსპერტის მეთოდით, 2 საათში ხდება ტუბერკულოზის მიკობაქტერიის გამოვლენა და ასევე განსაზღვრა ეს არის რეზისტენტული თუ არა. ადრე სანამ ჯინ ექსპერტის მეთოდი შემოვიდოდა საქართველოში, მხოლოდ მიკროსკოპია აკეთებოდა და თუ კი მიკროსკოპით არ ხერხდებოდა დიაგნოზის დასმა, აი კულტურალური მეთოდი დათესვა, რომელიც ვახსენეთ, ამას სჭირდებოდა დრო, გარკვეული დრო, დაახლოებით 1 თვემდე. და ეს ერთი თვეც საკმაოდ დიდი ვადაა, მე მგონი იმისთვის რაღაცა დამძიმდეს მდგომარეობა. ასე რომ ჯინ ექსპერტის მეთოდმა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ტუბერკულოზის დიაგნოსტიკაში და ასევე მკურნალობის მეთოდის განსაზღვრაში.
კი ბატონო, და ვინაიდან მკურნალობა ვახსენეთ, აი რომ გადავიდეთ ამ ნაწილში, ძირითადად მედიკამენტოზური მკურნალობა ხდება და ალბათ დამოკიდებულია ფორმაზე, მასშტაბზე, თუ რამდენად შორსწასული ფორმა არის და ასე შემდეგ. როგორ არჩევთ? აი მოვიდა პაციენტი, დაუდგინდა ტუბერკულოზი, როგორია შემდეგი ნაბიჯები, ხაბატონი? მკურნალობის მეთოდის შერჩევაში, აი უნდა განისაზღვროს ეს არის სენსიტიური ტუბერკულოზი, ანუ წამლებზე მგრძნობიარე ტუბერკულოზი, ძირითად საწინააღმდეგო მედიკამენტებზე მგრძნობიარე ტუბერკულოზი თუ რეზისტენტული ტუბერკულოზი. თუ კი სენსიტიური ტუბერკულოზია, ამ შემთხვევაში პირველი რიგის მედიკამენტებით, ანუ ძირითადი ტუბსაწინააღმდეგო მედიკამენტებით იწყება მკურნალობა, რომელიც მოიცავს შეიძლება გაგრძელდეს 6 თვიდან 9 თვემდე, გააჩნია ანუ ფორმას დაავადების სირთულეს ლოკალიზაციას ასე შემდეგ და რეზისტენტული ტუბერკულოზის მკურნალობის შემთხვევაში დამატებით ხდება ანუ ეს არის არსებობს რეზისტენტული, მულტირეზისტენტული და ექსტენსიური ანუ მრავალ პრეპარატზე, როდესაც არის XDR ტუბერკულოზი ქვია, გამძლე ტუბერკულოზი, რომლის მკურნალობა უფრო რთულია და მკურნალობის რეჟიმის შერჩევა ხდება ინდივიდუალურად, აბსოლუტურად გრძნობელობის ტესტის მიხედვით, რომელიც კეთდება ყველა პაციენტზე ინდივიდუალურად. როგორია შედეგები? თქვენ ახსენეთ, რომ შესაძლოა 6 თვემდეც გაგრძელდეს ხომ მკურნალობის კურსი, ვიღაცა შეიძლება კიდევ უფრო მეტი ანაკლები დასჭირდეს. ანუ შვალედური კვლევები, ანაკლები არ არსებობს. შვალედური კვლევები თუ არის აუცილებელი და კეთდება თუ არა იმისთვის, რომ დავადგინოთ, რამდენად ეფექტურია ესათვის მკურნალობის კურსი? სენსიტიური ტუბერკულოზი, ანუ არის ინტენსიური ფაზა და გაგრძელების ფაზა. ინტენსიური ფაზის ბოლოს ხდება გამოკვლევები ხელმეორედ, ანუ საკონტროლო, როგორ ხდება, როგორ მიმდინარეობს გამინოს და თუ არა ანუ გამომყოფი ფორმის არის თუ უკვე აღარ არის გამომყოფი ფორმის ტუბერკულოზი, ამის გარკვევა და შემდეგ გადადის ამბულატორიულ ფაზაში, გაგრძელების ფაზაში და ცოტა ნაკლები მედიკამენტით ხდება მკურნალობის გაგრძელება. ინტენსიური ფაზა სენსიტიური ტუბერკულოზის მკურნალობაში მოიცავს 2 თვეს, გაგრძელების ფაზა 4 თვეს. რეზისტენტული ტუბერკულოზის მკურნალობაში ცოტა განსხვავებულია ეს ვადები. მკურნალობა გრძელდება 18-დან 24 თვემდე და ყოველთვიურად ხდება აბსოლუტურად მონიტორინგი ნახველის, ყველა 3 თვეში რენტგენოლოგიური მონიტორინგი, კულტურალური კვლევა და ხდება ანუ მგრძნობელობის ტესტის მიხედვით მკურნალობის რეჟიმის შეცვლა. კი ბატონო, მამუკა, მე მაგალითად ვიცი ადამიანი, ვისაც ჰქონდა ტუბერკულოზის დიაგნოზი, საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში მოუწია მას მკურნალობის კურსის გავლა და როგორც აღმოჩნდა, იმ შემდეგ მიზეზით, რომ რაღაც ეტაპზე მკურნალობის იგრძნო თავი უკეთესად, იკლო ნახველმა, რაღაცა უფრო ესეთი ხელამუკლო და აი არ მიიყვანა მკურნალობა ბოლომდე და შემდეგ კიდევ უფრო უარესი შედეგი მიიღო, ვიდრე ეს თავიდან, როცა დიაგნოზი დაიცვა. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს კურსი იყოს მიყვანილი ბოლომდე და რა რისკები ახლავს ამას? ისევე როგორც ყველა დაავადების მკურნალობას, ამ შემთხვევაში ტუბერკულოზი ვითუმეტეს, უნდა თუ პაციენტი იმ მითითებებს ასრულებს და იმ რეკომენდაციებს ითვალისწინებს, რასაც ფტიზიატრის მიერ ხდება მეთვალყურეობა, ამ წამლების მიღება დროულად და ყოველდღიურად, შესაბამისად მკურნალობის ხარისხიც ძალიან კარგია და პაციენტის გამოჯანმრთელების დროც უფრო ადრე დგება. ნუ ქალბატონმა ნინომ ძალიან კარგად ისაუბრა მკურნალობის ხანგრძლივობაზე, გარკვეული პერიოდის, ანუ აქტიური ფაზის გავლის შემდგომ ესეთი პაციენტები ირგვლივ მყოფთათვის, ანუ სხვა ადამიანების მიმართ დაავადების გადამტანად, გამავრცელებლად და დამასნებებლად აღარ ითვლებიან. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ მკურნალობა თვითნებურად უნდა შეწყვიტოს. აქ უპირველეს ყოვლისა დიდი მნიშვნელობა აქვს ექიმის გადაწყვეტილებას თუ რა ეტაპზე და როგორ უნდა გაიაროს ეს მკურნალობის კურსი, რა ხანგრძლივობით და რა მედიკამენტებით. კი ბატონო, აი მედიკამენტებზე კითხავთ, ხაბატონინო, ძალიან საინტერესოა, ისე როგორც ყველას ვეკითხები პრინციპში, იმიტომ რომ ჩემი მაყურებელიც ამაზე ინტერესდება ხშირად. მედიკამენტებს ახასიათებთ თუ არა უკუჩვენებები, იმიტომ რომ ქართველები ვართ და ძალიან გვიყვარს ხოლმე, რომ აი ვიღაცა გვეტყვის, რომ ეს წამალი კარგია და მოდი დალია და ხშირად თვითნებურად ვიძენთ ხოლმე ამ წამლებს ზოგადად ეს სცენი გვჭირს და რამდენად ყურადსაღებია ამ შემთხვევაში,
რომ არ მივიღოთ ექიმის დანიშნულების გარშე შესაძლებლობები, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული უკუჩვენებებით ხასიათდება. დიახ, რა თქმა უნდა, თუმსაწინააღმდეგო მედიკამენტებსაც აქვთ როგორც ყველა მედიკამენტს უკუჩვენებები. ზუსტად იმიტომ დაგვიდგა რეზისტენტული ტუბერკულოზის ესეთი მაჩვენებელი საქართველოში და საერთოდ მსოფლიოში, რომ თვითნებურად ხდებოდა მედიკამენტების მოხმარება. და ტუბერკულოზის მიკობაქტერია არის ძალიან ვერაგი, რომელმაც შეძლო აი გამძლეობის შეძენა ამ მედიკამენტების მიმართ და ზუსტად იმის გამო, რომ თვითნებურად ხდებოდა ამ მედიკამენტების მიღება და შეწყვეტაც ასევე მკურნალობის, ამან გამოიწვია რეზისტენტული ტუბერკულოზის ჩამოყალიბება და აი ეს შეწყვეტილი მკურნალობა და რეზისტენტული ტუბერკულოზი ზუსტად იმიტომაც არის უფრო საშიში, რომ აი რეზისტენტული ტუბერკულოზის გამომყოფი ფორმის დაავადებული პაციენტი პირდაპირ რეზისტენტულ ფორმას გადასცემს სხვას. და ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ეს. აი ალერგიები, მცრემლის, იგივე ნახველის შეფერილობა, გულის რევები, გემოვნების მოშლა, ლორწოვანი ძანთება, აი ეს გართულებები, უკუჩვენებები გარკვეულ მედიკამენტებზე, რაც თვითონ პაციენტს ასევე გარდა იმისა, რომ რეზისტენტული შეიძლება გახდეს. დიახ, ახასიათებს ერთადად მეორე რეზისტენტული ტუბერკულოზის მკურნალობაში მეორე რიგის პრეპარატებს უფრო მეტად ახასიათებს გვერდითი ეფექტები, რომელიც რა თქმა უნდა დისკომფორტს უქმნის პაციენტს და შაქრის დონის ცვალებადობაც კი სისხლში. მკურნალობის შეწყვეტის მიზეზიც კი. სისხლჩაქცევების სისხლდენები ისეთი გართულებებით შეიძლება გამოიწვიოს აი მაგალითად ფსიქოზური აშლილობა, ღვიძლის უკმარისობა, თერკმლის უკმარისობა შეიძლება მოხდეს ესეთი გვერდითი რეაქციები, რომლებიც იწვევს მკურნალობის შეწყვეტას. მკურნალობაც ეს სპეციალიზირებული დაწესებულებები აი ასეთი პაციენტებისთვის რაღაც კატეგორიებად არის დაყოფილი, ხო? საქართველოში არსებობს ტუბსაწინააღმდეგო დაწესებულებები, ტუბდისპანსერები და ასე შემდეგ. აი როგორ არის ეს იერარქიულად, თქვა ბატონი ნინო და შემდეგ უკვე რაღაც ეროვნულ პროგრამებზე არის ეროვნული ცენტრი, ჩვენი ყველაზე დიდი დაწესებულება ტუბსაწინააღმდეგო არის საავადმყოფოები, არის დისპანსერები და არის ტუბკაბინეტები ყველა რაიონში. აბსოლუტურად რომ არანაირი დისკომფორტი არ შეექმნას ნებისმიერ წერტილში მყოფ პაციენტს, რომ მიმართოს დროულად და ეფექტურად გამოიყენოს ეს ჩვენი დაწესებულებები. საკმაოდ ძვირადღირებულია ჯერ მკურნალობა. გამომდინარე იქიდანაც რომ ხანგრძლივია კურსი მკურნალობის, ალბათ აი რაღაცა საკმაოდ ესეთია ხო აი ხარჯს მოითხოვს, მაგრამ არსებობს ასევე სახელმწიფო პროგრამები, უფასო პროგრამები, ბატონო ამიტომ თქვენც კითხავთ ხაბოტინი უფრო დეტალურად ალბათ თქვენ გეკნებათ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. აი ეროვნული პროგრამები მოქმედებს საქართველოში. არსებობს სახელმწიფო პროგრამა ტუბერკულოზის არა მარტო მკურნალობის, როდესაც ნებისმიერი ექიმი, რომელიც ჩათვლის საჭიროდ რომ ამ პაციენტს აქვს ის სიმპტომატიკა ან ის გამოვლენა დაავადების, რასაც ტუბერკულოზი ეწოდება, შესაბამის კლინიკაში გადამისამართების შემთხვევაში ხდება სახელმწიფო პროგრამის მიერ გათვალისწინებული დიაგნოსტიკაც და მკურნალობაც. უფასოა ერთ სიტყვით რომ თქვათ მკურნალობაც და დიაგნოსტიკაც ტუბერკულოზის, ასე რომ მთლიანად სახელმწიფო უზრუნველყოფს ამას და აი მოწყვლადი ჯგუფები არ არსებობს, ხო? აი დავუშვათ იქ სოციალური ფენა, იქ რაღაცა. ყველასთვის უფასოა. მიტანილი იქნება ტუბერკულოზზე დიაგნოსტიკა და მკურნალობის კურსი, მთლიანად გამოკვლევები და მკურნალობის მედიკამენტები აბსოლუტურად უფასოა ყველა პაციენტისთვის, ყველა საქართველოს მოქალაქისთვის. კი ბატონო. აი ჩემ პროდიუსერმა მეუბნება რამდენი დაიძლიაო სტიგმა, იმიტომ რომ იყო ერთი პერიოდი ჩვენს ქვეყანაში ეს პრობლემა და რეგიონში განსაკუთრებით, რომ აი ყველა მალავდა, რომ მალავდა მე ეს გავრცელების არეალიც ძალიან დიდი იყო. აი ხაბატონი ნინო, თქვენ გექნებათ უფრო ეგ ინფორმაცია, აი რაღაცა გარკვეული წინსვლები გვაქვს კი. ეს ხო არ არის განაჩენი. მე მგონი შეც უმკლავდებით უკვე კი არა ტუბერკულოზი. ეს არ არის განაჩენი, მაგრამ აი რატომღაც ურჩევნია სხვა დაავადება თქვან რომ აქვთ, ვიდრე ტუბერკულოზი, მაინც არსებობს სტიგმა. მაგრამ მიმდინარეობს მუშაობა თვითონ ექიმის მიერ კონსულტაციის დროს არსებობს სპეციალური სამსახურები, რომლებიც ამაზე მუშაობს, რომ აღმოიფროს ეს მინიმუმ იმისთვის რომ სხვა არ დააზარალოს ხო ამით. რა თქმა უნდა, ამაზე მუშაობს სპეციალური სამსახური, დამყოლობის სამსახური, რომელიც ცდილობს ცნობიერების ამაღლებას პაციენტებში, აცნობს თავის დაავადებას, რა გართულებები შეიძლება მოყვეს, როგორ შეიძლება დაასნებოვნოს
იმკურნალოს მისი ოჯახის წევრები, მისი გარშემოყოფი პირები და როგორ უნდა იმკურნალოს და რომ არ უნდა შეწყვიტოს და ასე შემდეგ. მუშაობს ასე რომ ამ მხრივ. ბატონო მამუკა. აი რეციდივებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რამდენად ხშირია ტუბერკულოზის შემთხვევების რეციდივები? ხო ბატონო, თქვენთანაც მექნება იგივე შეკითხვა. აი ვიმკურნალეთ და რაღაც პერიოდის შემდეგ ისევ რეციდივების შემთხვევა კიდევ ერთხელ დამოკიდებული არის ჩატარებული მკურნალობის ხარისხზე, ხანგრძლივობაზე და პაციენტები, რომლებიც თვითნებურად და თვითონ გადაწყვეტს, რომ გარკვეული პერიოდის შემდგომ მას ის სიმპტომატიკა აღარ ახასიათებს და თვითონ შეწყვიტა მკურნალობა, ის აქტიურ ფორმაში კიდე ვითარდება დაავადება და ამ შემთხვევაში რეციდივებიც ხშირია. პაციენტები, რომლებიც ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებიან და გარკვეული პერიოდის გავლის შემდგომაც კიდე არის პერიოდები, როდესაც უნდა ჩაიტაროს ფტიზიატრის კონსულტაცია, უნდა გაკეთდეს ნახველის ლაბორატორიული კვლევები მკურნალობის შემდგომ, რა თქმა უნდა და როდესაც პროფილაქტიკური ღონისძიებები იქნება გატარებული იმ პაციენტებში, ვინც იყო დაავადებული, რეციდივიც შესაბამისად ნაკლებია. ასე რომ და გამოვლენაც დაავადების უფრო აქტიურია, ვინც ყურადღებითაა და ყურადღებით ეპყრობა დაავადებას. რა შეიძლება ჩაითვალა, რა ითვლება პრევენციად ხაბატონი? ერთი რაც ეხა ამჟამად ბატონმა მამუკამ თქვა, რომ აი მკურნალობის შემდგომ გარკვეული აი მონიტორინგი, რომ ხო არ დამრჩა დაუშვათ ბაცილა, ხომ არ მკურნალობის შემდგომ ყოველწლიურად წელიწადში ერთხელ უნდა მოვიდეს პაციენტი და ხელმეორედ გადაამოწმოს თავისი მდგომარეობა ჯანმრთელობის უფასოდ ისეც რაც მთავარია. და პრევენციად შეიძლება ასევე ჩაითვალოს აი ეს ჩვენი პროგრამა, ელიმინაციის პროგრამა, რომელიც საჭერაში ამჟამად მიმდინარეობს. პრაქტიკულად ჯანმრთელ პოპულაციაში ხდება ბრიგადის გასვლა და გამოკვლევა ადგილზე, ვინც არ მოდის და არ იტარებს მკურნალობას, პრაქტიკულად ჯანმრთელ მოსახლეობაში ხდება გამოკვლევები. ასევე, რა თქმა უნდა, საკუთარ ჯანმრთელობაზე სრულდება იმუნიტეტის ამაღლება, კარგი კვება და ასე შემდეგ. კი ბატონო, და კაპიტანი, აი დასასრულისკენ რო წავიდეთ, თახვდებით ყველა, რომ ეს არ არის განაჩენი და რომ ტუბერკულოზი განკურნებადია და ასე შემდეგ, მისგან გათავისუფლება აბსოლუტურად შესაძლებელია. ახასიათებს თუ არა გარკვეული ჩივილების დატოვება, იგივე ტკივილები ფილტვის არეში, როდესაც თქვა ფილტვის ტუბერკულოზზე საუბრობთ, აი ის რაც მოძრაოდ გვახსენებს თავს, რომ ეს მქონდა. როდესაც ხდება ადრეულ ეტაპზე დიაგნოზის აღმოჩენა და მკურნალობა, აბსოლუტურად ხდება განკურნება, არანაირი ჩივილი, არანაირი კვალი შეიძლება არ დატოვოს. მაგრამ როდესაც უკვე შორსწასულო პერიოდში ხდება მკურნალობის დიაგნოზის დასმა და მკურნალობის დაწყება, ხდება განკურნება მართალია, მაგრამ შეიძლება რაღაც ჩივილები აირის უკმარისობა, რაღაც პერიოდულობით ხველა, აი და ეს იყოს მთელი ცხოვრების მანძილზე ვერ მოვიშოროთ. შეიძლება არ გაგრძელდეს, ანუ გააჩნია ამ შემთხვევაშიც ინდივიდუალურია აბსოლუტურად გააჩნია ადამიანის ორგანიზმს. იმ გარემო პირობებს, რაშიც ცხოვრობს, რა ცხოვრების წესით ცხოვრობს, როგორ პირობებში მუშაობს და ასე შემდეგ. ყველა ფერს აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. ფსიქოემოციური ფაქტორიც უნდა მოწესრიგდეს ასეთ პაციენტებში. აი თუ შიში მაქვს, ანუ უფრო მიმძიმდება მდგომარეობა, არა, მდგომარეობას არ ამძიმებს, მაგრამ შეგრძნებებს ამძიმებს და აქედან გამომდინარე თვითონ წუხს, თორე ექიმისთვის ეს შემაწუხებელი არ უნდა იყოს. კი ბატონო, და მე მგონი ექიმი მაინც კლინიკურად აფასებს პაციენტის ზოგად მდგომარეობას და იცის და დარწმუნებულია, რომ განკურნებულია. კი ბატონო, და აი რო შევაჯამოთ დასასრულისკენ რომ წავიდეთ, ხაბატონი, თქვენი რჩევა და რეკომენდაციები ადამიანებისთვის, თუ როგორ გაუფრთხილდნენ ჯანმრთელობას, აი იმ შემთხვევაში, აი იმისთვის, რომ თქვათ არ შეგვეყაროს თუ არ დავავადეთ ტუბერკულოზით და ვისაც აქვს, რამდენად როგორ უნდა დაიცვან თავი და მოუფრთხილდნენ საკუთარ ჯანმრთელობას, რომ არ გაიუარესონ მდგომარეობა და დიახ, რა თქმა უნდა. აი ჩივილების შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს, არ უნდა მიმართონ თვითმკურნალობას, რომ მოხდეს დროულად დიაგნოზის დასმა და მკურნალობა. ტუბერკულოზი არ არის განაჩენი, ტუბერკულოზი აბსოლუტურად განკურნებადია, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო. და თუ კი არ მოხდება დროულად დიაგნოზის დასმა და მკურნალობა, ის დააზიანებს როგორც გარშემოყოფს, ასევე საკუთარ ჯანმრთელობას. ამიტომ სასურველია, რომ დროულად მოხდეს ჩივილების შემთხვევაში ექიმთან მიმართვა.
კი ბატონო, თუ დამატებთ ბატონო მამუკა თქვენი პაციენტებისთვისაც, იმიტომ რომ ალბათ როდესაც ერთხელ უკვე ნამკურნალებია ორგანო, ფილტვი ამ შემთხვევაში, შემდგომაც ალბათ მნიშვნელოვანია რომ ავირიდოთ თავი ვირუსები, ბაქტერიები, ინფექციები და ასე შემდეგ. ქალბატონმა ნინომ აღნიშნა ექიმთან დროული მიმართვიანობა და დროულად მკურნალობის იმ ეტაპების გავლა, რასაც ითვალისწინებთ გაიდლაინებით, პროტოკოლებით მოწოდებული და პლუს ამას პროფილაქტიკური მკურნალობა უპირველეს ყოვლისა. კი, მონიტორინგი ესე ვთქვათ, მაშინ როდესაც ჩივილები არ გვაქვს, ვიდრე დაგვეწყება, ხო, ესე რომ ვიყოთ მშვიდად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო მამუკა, ქალბატონინო, დიდი მადლობა. სტუმრები, წარმატებებს გისურვებთ თქვენ და თქვენს პაციენტებს. ჩემი ექიმი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ტუბერკულოზის შესახებ გესაუბრეთ. სტუდიის სტუმრები იყვნენ ნინო ტუნაძე, ბათუმის ინფექციური საავადმყოფოს ფიზიოპულმონოლოგიური დეპარტამენტის ექიმი ფთიზიატრი და ჯანმრთელობის ცენტრ მედინას შინაგან სნეულებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი მამუკა ბაკურიძე. სტუმრებთან ერთად კი ბოლო 1 საათის განმავლობაში პირდაპირ ეთერში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე ვმუშაობდი. ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს შევხვდებით. ნახვამდის.